კი რა ინი განცხადება შეჭვიდება, თან თვით რომ საზოგადოებისთვის საინტერესოა. საზოგადოებისთვის საინტერესო საკითხებზე გამოქვეყნებული მასალების პრეზენტაცია დღეს ფაქტ-მეტრის შიდა ქართლის ანალიტიკოსებმა გორში გამართეს. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში სიახლის გასაცნობად პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, მაჟორიტარობის კანდიდატები, არასამთავრობო ორგანიზაციები და რიგითი მოქალაქეები, გორის გარდა ხაშურის, ქარელის და კასპის მუნიციპალიტეტებიდანაც მივიდნენ. ფაქტ-მეტრის ანალიტიკოსებმა დამსწრეს საზოგადოებას პროექტის მიზნები, მუშაობის სპეციფიკა და გამოქვეყნებული სტატიების შედეგები წარუდგინეს. ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია მათი მხრიდან და მათი აქცენტები ძირითადად კეთდებოდა იმაზე, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც პოლიტიკოსებში გაზრდის პასუხისმგებლობას, რომ საზოგადოება უფრო ინფორმირებული უნდა იყოს წინა საარჩევნოდ და ძირითადად გამოთქვამდნენ კმაყოფილებას ამ პროექტის მიმართ და ამბობდნენ, რომ საზოგადოება უფრო მეტად აქტიურად უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში და მეტი გაიგოს ფაქტ-მეტრის შესახებ და თვალიადებდეს იმ გადამოწმებულ ფაქტებს, რომელსაც ფაქტ-მეტრის ანალიტიკოსები გააკეთებენ და ეს წინა საარჩევნო პროცესს უფრო საინტერესოს გახდის. დღესვე მოეწყო გაზეთ ფაქტ-მეტრის პრეზენტაციაც, რომელიც 8 აგვისტოდან ყოველ ორშაბათს გამოდის. ანუ ვარ ციცრუის სივრცეში მოხვედრილები და სწორედ ის ფუჭი დაპირებები, აი ესა თუ ის კანდიდატები, რომლებიც უკვე იყვნენ და სათანადოდ არასრულებენ თავის მოვალეობას, თქვენი მხრიდან ამის წარმოჩენა და ამის ხაზგასმა ჩვენთვის იქნება ძალიან დიდი დახმარება და მნიშვნელოვანი ჩვენი მოსახლეობის ინფორმაციისთვის. რასაკვირველია, გაზეთსაც და საინფორმაციო გვერდსაც, ვებგვერდსაც, რომელიც თქვენ წარმოგვიდგენთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ევროპული პროექტი. უმნიშვნელოვანესი იქნება ფაქტ-მეტრის მუშაობის როლი ამომრჩეველზე. ვფიქრობ, რომ ამომრჩეველი, რომელიც ირჩევს კანდიდატს, გადაამოწმებს ფაქტ-მეტრში მის განცხადებებს და გაიგებს ის ამბობს თუ არა სიმართლეს. და აი ამის შემდეგ გადაწყვეტავს ვის მისცეს ხმა და ვინ აირჩიოს. მე როგორც რეგიტი მოქალაქე, მივესალმები ამ პროექტს. მოხარული ვარ უფრო სწორად, რომ ეს პროექტი განხორციელდა. რომ მეტ პასუხისმგებლობით მოეკიდებიან არა მხოლოდ პოლიტიკოსები თავიანთ განცხადებებს, არამედ საზოგადოების აქტიური წევრებიც. ამომრჩეველს დაეხმარება ობიექტური გადაწყვეტილების მიღებაში. გაზეთის გამოჩენა კიდე განსაკუთრებით სასიყარულო ფაქტია, იმიტომ რომ ზოგადად მოქალაქეებში სამწუხაროდ დაბალი კულტურა არის გაზეთის კითხვისა და შეძენისა, ამიტომ ფიქრობ, რომ ფაქტ-მეტრის გამოჩენა კიდე უფრო მეტ შესაძლებლობას მისცემს ქალაქს იმისათვის, რომ უფრო მეტი კითხვა დაიწყოს ადამიანებმა. რაც შეეხება უშუალოდ ამ პროექტს, ფიქრობ, რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვაინტერესებს რეალურად რა არის სიმართლე და რა არის ტყუილი იმ გამოსვლებიდან, რომელსაც ვისმენთ ტელევიზიების მეშვეობით. ამიტომ ფაქტ-მეტრის ეს ტექნოლოგია რომ უნდა გადამოწმდეს ფაქტების მიხედვით ყველა გამოთქმული მოსაზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთი ფაქტი, მე რასაც ვაკვირდები, აქვს ფაქტმეს კიდევ ერთი განყოფილება, როდესაც ისინი უშუალო ჟურნალისტიკურ მიმართულებით მუშაობენ, ანუ თვითონ ქმნიან სტატიებს და ამ შემთხვევაშიც განსაკუთრებულად საინტერესო არის მათი მიდგომა, იმიტომ რომ მე ნახე როგორი ობიექტურად იყო დაწერილი და როგორი თანმიმდევრული იყო ის პროცესი აღწერილი, რომელიც ეხებოდა პირადად ჩემს საქმეს. დღევანდელ შეხვედრას ის პოლიტიკოსებიც ესწრებოდნენ, რომელთა გაკეთებული განცხადებები ფაქტ-მეტრმა უკვე გადაამოწმა. მათი ინფორმაციით ფაქტ-მეტრის კვლევა საკმაოდ ეფექტური და ზოგიერთი მუნიციპალიტეტისთვის შედეგიანიც აღმოჩნდა. მე ნახე თქვენ ორგანიზაციის მიერ ჩატარებული ღონისძიებები და შემდეგ გამოქვეყნებული მასალები, რადგან შემდეგ ხელისუფლებას ჩვენ და გასახარად ჰქონდათ რეაქცია ჩვენგან წარმოჭრილმა პრობლემებმა, გამოიწვია ის, რომ ცენტრალური ხელისუფლება დაინტერესდა და მას შემდეგ ის ფაქტ ობიექტებს თუ სხვადასხვა საკითხებს მიაქციეს ყურადღება. ამ სტატიის გამოქვეყნების შემდეგ? დიახ, ამ სტატიის გამოქვეყნების შემდეგ მიაქციეს ყურადღება. შემდეგაც აკვირდა საზოგადოებასა, როდესაც მიხდება ურთიერთობა, აბსოლუტურად ყველა არის ინფორმირებული, რომ მართული პარტიის კანდიდატის მიმართ არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები და რიკაშუმა ინტერპრეტება მოახდინა თითქოს და ეს იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ წარდგენილი ბრალდება და ამ დროს ვერ აკეთებენ ანალიზს იმისას, რომ ამ პიროვნების მიმართ ბრალდების წარდგენა მოხდა სამი თვის წინ. პირველი იყავი თქვენ, რომელმაც ამ პარტიის მიაქცია ყურადღება და არ დატოვა ყურადღების არეში და სწორედ ჟურნალისტებზე დამოკიდებული საზოგადოებას მიაწოდოს ინფორმაცია რეალური. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ფაქტ-მეტრის მუშაობის შესახებ რეგიონში რიგითმა მოქალაქეებმაც უნდა იცოდნენ. ამისთვის რამდენიმე ორგანიზაციამ დღესვე გამოთქვა იდეა, რომ უახლოეს დღეებში ფაქტ-მეტრზე დაყრდნობით, მტყუან-მართალი პოლიტიკოსებისა და მათი ციტატების ამსახველი ფოტოებით ქალაქში ერთგვარ გამოფენას მოაწყობენ.